დღეიც ის გოგონას ის ცივა რომელიც ის პანჯარასთან და არასდროს უნახავს ცეცხლი მხოლოდ გაზზე ჩაიდნის ადუღებისას გაუთბია ხელები დღეიც ის ჩიტებს ეწვებად ბუდეები უსახკარო დარჩენილები კი მოდიან ჩვენთან სოფლებსა და ქალაქებში ითხოვენ სითბოს დაფხნული პურის ნამცეცების შეწირვით გალობის ფასად დღეიც ის ვიღაცა საწყობს მიწის იაფად შესყიდვა და არ ფიქრობს განზრახ გაჩენილ ცეცხლზე დღეიც ის მე კი არ მაქვს არც ერთი ღერი სიგარეტი და გამიფუჭდა სანტები წვანეცა და მასზე ლურჯი სიზმრები რომელსაც თვალდახუჭული ვერ დაინახავ ვერ შეეხები უბრალოდ იგრძნობ მაგრამ მიცი ოდესმე მოგიწევს თვალის დახუჭვა სადაც გასული დღიდან დამახსოვრებულ სიმძიმეს შენ ბრძოლება სითბო და კინოფირის კადრებევით გაგივლის საყვარელი ხალხის სახე სხეული სურულებიც აიმღვევა და მოგინდება რაიმე დაწერო აზრად მოგდის ფრაზები რომელიც ილექსება შემდეგ გრძნობ როგორ დგები ეძებ კალამს მაგიდაზე შემდეგ შარულის ჯიბეში და აღმოაჩენ ქურთუბში ეძებ ფურცოს და იმეორებ სიტყვას წვანეცა და მაზე ლურჯი სიზმრები რომელსაც თვალდახუჭული ვერ დაინახავ ვერ შეეხები უბრალოდ იგრძნობ ამ დროს კი გირეკავე ოულობ მობილურ სხმით და გეუბნებიან რაღაც ამბავს შენიშნავ წინში შენიშნულ ჩად სანიშნად ჩადებულ ქაღალს ამოიღებ მას და ჩადებ შიგნით ფანქარს დახურავ წიგნს გათიშავ მობილურს და იწყებ კალმი წერას წვანეცა და მასზე ლურჯი სიზმრები შემდეგ კი გაღვიძებს მობილურზე შემოსული მეგობრის ზარი რომელიც გათიშული გდია ქუჩაში და სჭირდება დახმარება დგები და გავიწყება იმ ლექსის დაწერა რაც უკვე დაუწყებლად დაასრულა. თვალები დახუჭი და ფორტებიანოს წვრილი კლავიშების ხმარომაერევა ქალის ან ბავშვების კივილში რომელიც ფსიქიკას გიღნის და მაინც ვერ ელევი გინდა რომ გესმოდეს მიხვიდე უშელო მაგრამ ეს ბოდოა შენ გზაზე სხვა ძდადის ბავშვური ოცნების გატანა მუშტებით ბრძოლა ან წოლა და ლოდინი რაღაცის თუ გძლებ რომ ვერახა სრულიად გარეგე მაშინ ეს ლექსიც კი ვერ მოგცემს სინათლეს და მიკაკუნიან უბრალოდ დარეგე მაშინაც კი როცა ფეხებს ძლებს მიათრევს სახლამდე სადაც შენ არავინ გიცდი და არავის უნდიხარ კედლების გარდა და შენ მაინც მიდიხარ ჩაგესმის მისტიკა ყურებში დაშიში სიმატებს თანდათან უეცრა ეცემი ქუჩაში ღირსება სიცხვილიც არიცი რაიმე ამგვარი როდესაც ყველაზე შენ თვალწინ იმსხვევა ყვირი და შენი ხმა არ ესმის არავის ხედავ მოჩვენებას რომელიც თეთრებში დგას მაგრამ არაფერს ის არ გეუბნება არც ფიქრობ იმაზე რომ სასმელს შეეჩვი არც რამეს ეწევი გიჟი ხარ უბრალოდ ყოველი სიტყვა და ყოველი ქმედება ყოველი ოცნება ჩაკული ფულიდან უფულოდ ვერავინ ვერაფერს ვერ ხდება არ ესმით ლექსის და არჩენი ყვირილის არც იმის რომ გულის ფეთქები ძნელდება არც იმის რომ ახლა მინდა ჩაგეხუტოთ არც იმის რომ ყველა ტკივილი მე მხდება გარტყმული სილასავით გულზე და მატკიებს შემდეგ კი მუსიკა რომელიც მიბზაროს ნერვებს და იმედებს და ზოგჯერ მაკივლებს ჩქვიდან შემშვის და უესწრად მიზანს რა თვითონაც არ ვიცი მაგრამ მე არ ძალიც რომ არ მოუსმინო როგორ შენ სიგარეს ვიცი რომ ნახევარს არასდროს არ ამდებ მისცემ შენს მეგობარს როგორც მე მივაწერ ჩემი ცხოვრებიდან რაიმე მონაკვეთს ლექსის ან ფრაზის ან გიჟური აზრების ხედავ რომ სიგნალის შუქი არ მოყვება არც მიკვირს რადგანაც ვეჩვევით დაცემის ტკივილებს რომელსაც მოუყავარ თქვენამდე რადგანაც თქვენ მხოლოდ წერით გამიცანით დაგულში რაც მიდევს რა იცით ვინ ვარ მე მინდა რომ ეს ლექსიც მალე დაიცალოს ვიცი რომ რასაც დიდი არაფერი უბრალოდ ლექსია სიგიჟე დავწერე მისგან და დავწერე უბრალოდ ნაგავი და შემდეგ ფუძლები ბური და საწოლი საფხული ჩექმა მოძრაობა ღამით ქუჩაში კორპუსზე ხედავ ადამიანის ლანს ხისა და ლამპიონის გამოშუქებისგან შექმნის ტკივილისგან თვალები დახუჭი და მიდიხარ საკუთარ ქუჩაზე სახლამდე რადგან არავინ გელოდება კედლებისა და წიგნების გარდა შენი ბოლო ცეკვა და უკანასკნელი შეხება შენი სიგარეტი ჩემიცაა შენი გაფრენა მე მეკუთვნის რადგან მე ვიწყებ ყვირილი და ვასრულებ აფეთქებით
რადგან შენ არ წამსვალი მდელი გამონათების და გირჩემია უყურო დღევანდელ მთვარეს, რადგან შენ ზიხარ, მე კი ფეხზე ვდგავარ, მინდა მოგიახლოვდე და გითხრა, მეცეკვე, ან გაიქეცი საგმე შოლს ჩემგან, რადგან ჩემი სახლიდან შენამდე გასასვლელია ერთი ქალაქი და მეორეში შეღწევისას ორი იმდენი, რა ქალაქი ცენტრალური ქუჩებით გამოიარე, რადგან მე მინდა შენი ღიმილი, რომელიც მირჩენია საკუთარ გულის ფეთქვას, ხედავ, როგორ ვიტანჯები და გადის ორი წუთი, და ვცეკვავ მარტო, შუა ქალაქში, სწორედ იმ გზაზე, რომელიც სახლამდე მიმიყვანს, მახსენდება ის სიტყვები, რომელიც მეგობარს ვუთხარი, მისი სახლიდან მომავალ გზაზე, რომელიც იმავე ქალაქშია, რომელშიც შენ. ნეტავი, სიგარეტის კვამლი, როგორც აზიანებს ფილტვებს, იმის ნახევრად მაინც ამშვიდებდეს ნერვებს. გინდა გაახილო თვალი და გამვლელ ბავშვებს, მისცეს შოკოლადი, რომელიც ვერ იყიდე, რადგან პურის ფულიც არ გავს, თან ასევე გახსენდება, რომ ამ დროს ბავშვებსაც ძინავთ, როდესაც ერთი ტკივილის მონელებას ვერ ახერხებ, რამდენიმე უფრო მძლავრი აგეკიდება მხრებზე და უტანელი სიმძიმე კეცავს, გაჭერს, გარდებს, გაშტერებს ერთი ერთგანსაზრუნგან განუსაზრუნელ წერტილზე, გაყვირებს, გაცოლებს, ჭკუიდან ქშლის, როდესაც გინდა შეხვდე ადამიანს და თუნდაც ის შეხვედრა აღნიშნო, არა, ნუ თუ აუცილებელია, ტკივილმა გაგოერთიანოს და მხოლოდ სიყვარულმა ჩაგვახუტოს, ტკივილმა ტანზე ხელი მოგვარტყოს და შვებამ ჩაგვიაროს, ტკივილმა მეხსიერება დაგვაკარგინოს და ლუცეტამმა ან თაფლმა აგვინაზღაუროს დანაკარგი, არა, არა და არა. გამოსავალი უნდა არსებობდეს გიჟებისთვის, უბრალო ხალხისთვის და მათთვის, ვინც ქუჩაში ვარდება, არა ვინ ხავს წამომყენებელი, არა ვინ ხავს ვინც უშველის, ვინც გაიმეტებს ერთ ლარს მისი ჯანმრთელობისთვის, ფეხზე დაყენებაზე კი ზედმეტია საუბარი, ასე კვდება ხალხი, ზამთარში იყინება და ზაფხულში ყარს, ვიცი, ყველაფერი დღევანდელი დღის ბრალია, გუშინდელი ჩემთვის რომ არ გათენებულიყო, ალბათ დღეს რაიმე შეიძლებოდა, მაგრამ არა თქვენთვის, არამედ მათთვის, ვისი გულის დღეში ერთი ფეთქვა ჩემია, ან ჩემთვის, მაგრამ გავა დრო, დიდი დრო, და მაინც ჩემი საფლავი 10-დანაც დაავიწყება, ვგრძნობ, მივედი საფთან, გავწდი დაკეტილი მაღაზიის შუბს, გაფრჭებულ გზაზე ჩამივარ და ფეხი და შემომჩნი პოლიციის ნათება, მივხვდი, რომ მექნებოდა კიდევ ორი კორპუსი გასავლელი სახლამდე, ვახელ თვალებს, გავდივარ დარჩენილ მანძილს, შევდივარ სახლში და ესევე რომ არ დამავიწყდეს, ვიწყებ ამ ყველაფრის წერას, რისი დასასრულიც მინდა იყოს მათზე, ვისი ყველაზე ნამდვილი სიცოცხლეც, მახარებს და მაცინებს, ვინც ყოველთვის მართალია, რადგან ყველაფერი ეპატიება, ვინც სულიერად მალამაზებს და მაძლევს ცხოვრების აზრს, დედმამა და შვილი, ან ბრალო გამბლელი, ანუ მე და პატარა გოგონა ან ბიჭუნა, როდესაც ბავშვი გუგუშელას გთხოვს, ვერ აჭმევ წყალში ჩამბალ გულს, მაქსიმუმ აჩუქო ხუთეთრიანი ბუშტი, რომელიც იცი, რომ ოდესმე გასკდება, გაუღიმე, აკოცე და დაიტოვე, იმის მცირედი იმედი, რომ ბუშტის გასკდომამდე, იმ ბავშვს, ვინმე უხილი შეყოლეს. სტრესი, უიმედობა, ცხოვრება ბრძოლაა, იცი, მაგრამ ვერ ხვდები, რაგზით უნდა მიუდგემთ ეს დასამარცხებლად. ჩვენ არ ცხოვრობთ, ვცოცხლობთ, სხვისი დაწესებული დოგმები და ფსულს მივახციო თავისუფლების პიკს. ჯერთად ქცეული ცხოვრების ფასი ნელ-ნელა უფასოვდება, საცხოვრებლისა და სურსათის გაძვირების ხარჯზე, ერთი ფურცელი კი ისე ორი თეთრი ღირს. როდესაც გონია, რომ გასულია შენი დროიდან, მაქსიმუმ 3-4 თვე, რეალურად ერთი კვირაც კი იზლაზნება. სიღარებეში გამოწვრთნილი მებრძოლები, ყველასგან მივიწყებული საშუალო ფენით, რომელსაც გასათანი ჩაუგდეს, ვაგრძელებთ სიცოცხლეს, ანუ ვთელავთ ნაცრად ქცეულ სიყვარულს და ველოდებით ხსნას. შოთა იათაშვილი წერს, ყოველი ქვა ერთი დღეა, გადააგორებ ერთ ქვას, ერთ დღეს და მეორეს მიადგები, ოდნა უფრო მძიმეს ან სუბულს, ან სულად ზუსტად ისეც და თავიდან. მე კი ვამბობ, ოღონდ სხვა მარგად მოაგორო შემი გადაგორებული ქვა, რომ ისევ შემი გადასაგორებელი არ გახდეს. არ მინდა ერთფეროვნება, მინდა ცვლილება, მინდა მოძრაობა, მინდა სიცოცხლე, მინდა ტკბობა ყოველი გათენებული დღით, სხვადასხვანაირად. ჩვენ მოვიფიქრეთ მედიტაცია, მაგრამ ვერ დავიმშვიდეთ ნერვები. ჩვენ ვიცით, რომ სიამოვნება უსმინო ჩიტებს, ან უვლიდეს შვილივით ყვავილს,
მაგრამ ვიჯექით სახში და უყურებდით ტელევიზორს იქამდე, სანამ შუქი ჩაქრა. ჩვენ არ დაგვიგვეგმოს საკუთარი ცხოვრება, რადგან ვიცოდით, რომ მაინც ისე არ აეწყობა, როგორც გსურდა. ჩვენ დავიბადეთ მაშინ, როდესაც ჩვენივე სიცოცხლეს ერთი ტყვიის ფასი ედო. მაგრამ ვინც კი მოვახციეთ აქამდე, იმავე ფასად გავიყიდეთ, დავმორჩილით და გვიწევს თავდახრილი შრომა ორი კაპიკისთვის. და თავის საწელისას კი ქუჩაში თავისუფლად სიარული, შესაძლოა. ჩვენი ცხოვრების მაყურებელმა ჩიტებმა მეტი იცოდნენ ჩვენ შესახებ. ერთმანეთთან ვჭორავდნენ და დაგვცინონდნენ. ჩვენ კი ეს გალობად მიგვაჩნდეს, ალბათ საჭირო დროს, საჭირო ადგილას ყოფნა. დავაყრიანეთ. იცი რომ ეს გულიც, უფრო მეც მოვითმენს, არ გინდა, გჯეროდეს, ტკივილით ერთობ, მარტო, დაგინდა, ვინმე რომ მოვიდეს, კანონი კარებზე არის მისთვეობი.